2025 წლის 7 მარტს ქალაქ ბათუმში სასტუმრო Courtyard Marriott-ში და მათთან პარტნიორობით, რა თქმა უნდა, გაიმართება ღონისძიება Gremo, რომელიც 2021 წლიდან საქართველოს უძრავი ქონების ბაზრის მოთამაშეებისთვის ძალიან კარგად ნაცნობია. Gremo-s ფარგლებში, როგორც ყოველთვის წელსაც, ჩვენ შევაჯამებთ გასულ წელს და ვისაუბრებთ როგორც შემაჯამებელ ციფრებზე, ასევე მიმდინარე წლის ტენდენციებზე და ტრენდებზე, თუ რა იქნება მნიშვნელოვანი უძრავი ქონების სექტორში, მით უმეტეს ასეთი ტურბულენციის პირობებში, ვისაც გაქვთ ინტერესი ამ ღონისძიებაზე დასწრების, შეგიძლიათ შეიძინოთ ბილეთები ტიკეტ-ჯიზე და ასევე ბილეთები ჯიზე, ასე რომ გელოდებით 7 მარტს ქალაქ ბათუმში Courtyard Marriott-ში 6-ის ნახევარზე. ხო, აქვე ალბათ საინტერესოა რომ უთხრათ ჩვენს მაყურებლებს, რომ თბილისის მსგავსად ღონისძიებაზე კვლევას წარადგენს TBC კაპიტალი და გაანალიზებს როგორც 2024-ში არსებულ მდგომარეობას, ისე 2025-ში არსებულ ტენდენციებს, რისკებს, გამოწვევებს, როგორ ვითარდება ზოგადად ეს ბაზარი და რა არის მთავარი საკითხები და გასათვალისწინებელი. ამას გარდა ალიანს ჯგუფი შემოგთავაზებს ბაზრის ანალიტიკას და ვფიქრობ, რომ ამ ნაწილში ძალიან საინტერესო მონაცემებს იხილავს ჩვენი დამსწრე აუდიტორია, ასევე გვექნება შედეგები TBC ლიზინგის მიმართულებით, რის შემდეგაც უკვე გვექნება პანელური დისკუსია აჭარის დეველოპერულ ბაზარზე წარმოდგენილი კომპანიების მხრიდან საინტერესო აქცენტებით და საინტერესო სპიკერებით, რა თქმა უნდა, როგორც ეს ჩვენს გადაცემას და BMG-ს და პროსპექტს ჩვევია. ამ ყველაფრის შემდეგ კი უძრავი ქონების პროსპექტი გამართავს დაჯილდოებას ბაზრის გამორჩეული დეველოპერების და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი შეხვედრა გამოგვივა. 6-ის ნახევრიდან დაიწყება მიღება, 6 საათზე უშუალოდ ღონისძიება. ყველა დეტალის შესახებ BMG-ს მკითხველი და მაყურებელი მომდევნო პერიოდის განმავლობაში მიიღებს ინფორმაციას და ამ ყველაფერს განვაახლებთ. კონფერენცია გაიმართება ალიანს ჯგუფის მხარდაჭერით, სწორედ ის იქნება გენერალური სპონსორი და ყავს ასევე რამდენიმე მსხვილი მხარდამჭერი. მათ შორის არის ILT ჯგუფი, მეტროპოლი, აპარ ჯგუფი, ოლიმპუსი, ხომ არ გამოგჩავინმე, კაპიტალი მათ შორის და ეს სია განახლებადია და ამ ნაწილშიც შემოგთავაზებთ უახლოეს დღეებში სიახლეებს.